მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ისევ Skin Club-ზე ვართ. როგორც გახსოვთ, წინა ვიდეოში თითქმის ყველაფერი წავაგე, მაგრამ უნდა ავღზევდეთ ისევ და ერთი 50,000-ზე ავიდეთ. ნუ დღეს არა, რა თქმა უნდა. თუ დღეს გამოვა მთლად უკეთესი, მაგრამ მომავლისთვის. ეხლა გვაქვს $1000 დეპოზიტზე და ვნახოთ რას ვიზავთ. დაალაიქეთ ეს ვიდეო უეჭველი, არხიც გამოიწერეთ და აღწერაში ჩემ პრომო ლინკი იქნება, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 7% ზემოდან. ტაკ. შეიძლება უკვე დავიწყოთ SK პროთი. ძველი. მიცა წამით. ესე იყო ჯობია. ძალიან რო არ იხმაუროს. იმიტომ რომ დინამიკებზე ვართ. პროფიტი გვაქვს, როგორც ხედავთ, $105, $25 პროფიტი გვაქვს. აბა კიდე ერთი გავუშვათ. პროფიტი აღარ გვაქვს, როგორც ხედავთ. სამწუხაროდ, კაი, მოდი ორი ცალი ჯუჯუცუ მივუშვათ. უნდა მოვიხოდოთ ახლა ისევ, თორე წინა ვიდეოზე აპგრეიდებში გემახსოვრებათ, რომ ძალიან ცუდი რაღაცები მოხდა, ასე რომ დოპლერი გავუშვათ ერთ ცალი ახლა. თქვენ იცით, რომ მეორე უნდა გავუშვათ ეგრევე, როდესაც ერთ ცალდანაც დააგდებთ ამ კეისში, იმიტომ რომ მეორეს აგდებს ეგრევე ხოლმე. მაგრამ მეორე არ დააგდო. ნუ $400 მშვენიერი იყო, წინ წაგვწია ცოტათი. კაი, ოპა, ახალ კეისებს ვხედავ მე ეხლა აქ. მონღოლები დააბრუნეს აქ, მაგრამ აი ესენი ახლებია. კაი, მოდი აქ შევიხედოთ. სამი ცალი. დავაი, ახალმა კეისმა უნდა გაისროლოს ახლა უეჭველი. აუ, მე მგონი ისენი არა აქ. ვაიმე რა დანაჩავი აბა. და რა საშინელებები დაგვიგდო. აი ეს ჩაიყა, $3000 ღირს. კაი, ამ კეისმა არ გაამართლა, ამის გვერდზე რა იყო, რაღაც ესეც ახალი იყო, ესეც სამი ცალი გავუშვათ, მოდი. ოჰოჰოჰოჰო, უფუფუფუფ, რა კაი რაღაცეები დევს. მაგრამ აქაც არაა, სამწუხაროდ. ექსკლუზივი, როგორც ხედავთ. და ბიჭო, ამის გვერდზე იყო კიდე ესეც რაღაც ახალია, მაგრამ ამას არა აქვს ექსკლუზივი, მაგრამ გავუშვათ რა ახალი კეისებია, ხო უნდა ვნახოთ რა ხდება მომავალში. უნდა დავატრიალოთ თუ არა, ხო უნდა ვიცოდეთ. როგორც ხედავთ, არ უნდა დავატრიალოთ, იმიტომ რომ ძალიან ცუდ რაღაცეებს აგდებს. არც ერთი, არც პირველი, არც მეორე, არც მესამე. მონღოლები კი ვიცით. $210 დაგვრჩა. $210-ით მოდი ერთი მეიჟორი გავხსნათ. და მე ერთ შანსს მივცემდი დოპლერს, ხალხო, თქვენ რა აზრის ხართ? გაჩერდი ამ დანაზე, გთხოვ. $18 არა ის. კაი, მოდი დოპლერს მივცემ ერთ შანსს. ისევ. რა იცი რა ხდება. ისევ ექსკლუზივს აგდებს, ვაფშე შეიძლება ესე დავაგდოთ, ესე. არა, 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 არა. დოპლერი არაა ხოძე, $23. კაი, მოდი ამ 23 დოლარში აი ეს გავხსნათ ორი ცალი, ეს ახალია. არ მინახია აქამდე, აქ ბლეიზი დევს, როგორც ხედავთ. არა მარტო ბლეიზი, ბევრი ძალიან კაი რაღაცა დევს და შეიძლება ამ კეისთან თამაში. მაგრამ ორი ცალი მობლეიზო რაღაცა იდიოტობა დაგვიგდო. რა ღირდა ეს კეისი? $10, ხო? მოდი ამების გავუყიდი და ორ ცალს კიდე გავხსნი, აბა, კაკრას $20 გვაქვს. ეხლა რო ბლეიზ დააგდოს. ისევ ეს დებილობა დაგვიგდო და მეორე ეს. ნუ იმ დანას თუ გამოვაკლებთ, მე მგონი არც არაფერი არ დაგვიგდია ნორმალური. აი ესენია სულ. კაი, მოდი აპგრეიდი, აბა. წინა ვიდეოს ჯავრი უნდა ვიყაროთ ეხლა. $107. დავაი, 300-ით დავიწყოთ. 4300 არა, 300. 300-ში პირველივე რაც იქნება არ მომწონს, ეს იყოს მოდი. მეშინია უკვე მარცხნივ გადატანა, მარჯვნივ დატოვა, არ ვიცი რა უნდა ოკეი იყოს, აა ესე. ეს დავარდა მარჯვნივ. კაია, მომწონს, კარგად დავიწყეთ. ჯერჯერობით ყველაფერი ისე მიდის, როგორც საჭიროა. $100, 300-ში ისევ. ეს დანა დავაგდოთ. მოდი სხვა დანა დავაგდოთ ეხლა. ან არა, დანა დავაგდოთ, მოდი, არა, კუკრისზე ცუდი ის გვაქვს, სტარტრეკები. არ გვინდა, აი ეს იყოს, მოდი. ბანძი ხარისხია, მაგრამ რას ვიზავთ? კაი, შევუცვალო მხარე ხალხო? არ ვიცი, რავი. ჰა, იყოს მარცხნივ, ეხლა ისევ მარჯვნივ დააგრეს. მე მგონი ჯერჯერობით კარგად მივდივარ. რაღაცა ხდება ხალხო. რაღაცა მე მგონი წინა ვიდეოზე შევეცოდეთ ძალიან და ეხლა მოგხვდა მე მგონი. კარგი, კარგი. ეს და ეს რამდენია? ამის გამოკლებით $128 დოლარი, $128 დოლარი ისევ 300 დოლარში იყოს. არ მინდა ეს კუკრი რა, რატო შევკიკინე ამ კუკრის? მეტი სტარტრეკი აქვს. სუვენირი დილი მინიმალ ვეარი, რა ქვია ამას? Fennec Fox-ი. ლამაზი დილია, სხვათა შორის 38%-ია. მოდი ეხლა ვქნათ აი ესე, აბა. სამიდან სამი. გჯერათ? მე არ მჯერა. მართლა არ მჯერა. იმიტომ რომ წინაზე რავი 57%-ებში ვერ ვაგდებდი ვერაფერს და ეხლა დღეს რა ხდება სამიდან სამს რო ვაგდებ, ხალხო, ანუ არ მჯერა. კაი, აქეთ რა გვაქვს კიდე ისეთი? უბრალოდ აქეთ. იყოს ეს ულტრავიოლეტი სტილეტო და იყოს მარცხენა მხარე ეს თან. ეს ვერ დავაგდეთ. ეს ისევ ისე დააგდო, როგორც წინაზე, აქედან აქამდე. სამწუხაროდ. კაი, რა დაგვრჩა ეხლა ჩვენ? ეს დანა გვაქვს ჩვენ დაგდებული, ეს ერთ კაროჩე, ესენი დაგდებული გვაქვს ყველაფერი. უბრალოდ ესენი დააპგრეიდებული გვაქვს, ეს დაგდებული. ეს გამოდის, ხო, არაფერი არ გამოდის. კაი, ეხლა ცოტა უნდა გავზარდოთ სტავკები, 369 დოლარი გავუშვათ, მოდი 1000-ში. აი ეს ძალიან ლამაზი არის, 33% გვაქვს და მარცხნივ. აი ეს სადღაც გავაშუალებთ მაჩადე. ვახჩე. აი ეს. მიდი რა. მარჯვნივ დააგდო. იმენა მარჯვნივ დააგდო დამპალი. კარგი. ეს სამივე ერთად არის 1000 დოლარი, 1000 დოლარი არის ჩვენი დეპოზიტი. ეხლა ჩვენ რო ეს 2500-ში გავუშვათ, გავდივართ პლუსში და საკაიფოში. აი ეს 2600-იანი, 35%, მარჯვნივ დააგდო. რაღაც აღარ მჯერა მარჯვენას. მიდი რა დაგვიგდე რა, გაგვიყვანე დღეს კაი პლუსში. აბა რა. ისე უნდა ავიდე 50000-ზე, ხალხო, ეს დაიმახსოვრეთ. მე ისე არ გავჩერდები. 2500 დოლარიანი, რა ისა აქვს? Minimal wear მშვენიერი. Marble Fade-ია, Butterfly Knife. აი ესე უნდა დავამთავროთ ვიდეო, ხალხო. წინაზე ჩავიკუკეთ, ეხლა ამოვიკუკებთ უკან. 1500 დოლარის პლუსში ვართ. მშვენიერი გამოვიდა დღევანდელი დღე, მინდა გითხრათ, დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ. ჩვენ ისევ დავბრუნდებით უფრო მაგარი ხოდით, ვიდრე წინა ვიდეოში იყო. ასე რომ დაალაიქეთ უეჭველი ეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ და აღწერაში ჩემი პრომო ლინკი იქნება, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 7% ზემოდან. დღეს დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. აბა თქვენ იცით, ნახვამდის, პაკა.